მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ეს ტარო და ჩვენ ვისაუბრებთ. ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ტაროსგან მივიღებთ ინფორმაციას. Მე წავიკითხავ და მე გადმოგცემთ თქვენ ამ ინფორმაციას. სასოწარკვეთილი ხართ. როგორც ექიმთან არ მივაჯამთელი ადამიანი, ისე ტაროს ვიდეოებს არ უყურებს, დარწმუნებული ვარ, აი ბედნიერი ადამიანი. Ну, იშვიათად ყოველ შემთხვევაში, შეიძლება რაღაც გართობის მიზნით, შეიძლება. Მაგრამ ძირითადად უფრო პრობლემების გამო. ვის რა პრობლემა აქვს, ვის რა პრობლემა? ვიღაცას ოჯახი დაინგრა, ვიღაცას ოჯახში უკმაყოფილება აქვს და ჩხუბი აქვს. მოკლედ, სიტუაციების დამძიმებასთან ერთად ადამიანებს უჩნდებათ თავსატეხი, როგორ მოვიქცეთ? Როგორ მოვიქცეთ, რა გავაკეთოთ, გავიდეთ თუ დავრჩეთ ამ სიტუაციაში, გავუშვათ თუ დავდოვოთ ჩვენთან და ასე შემდეგ. ტარო იშლება არა მარტო პირად ურთიერთობაზე, არამედ კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე. სამსახურის დაწყებასთან დაკავშირებით, აი მაგალითად დანიშნული გაქვთ გასაუბრება კონკრეტულ დღეს და ნერვიულობთ, ღელავთ. ეკითხებით ტაროს და ის პასუხობთ. Ასე იქნება თუ ისე. Რა პერიოდია? ხელშემწყობი პერიოდია თუ არა, ენერგეტიკული თვალსაზრისით? აი ასეთი რაღაცები, ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. რა თქმა უნდა, ერთგვარი დაპროგრამებაც ხდება, მაგრამ ეს არის კარგი დაპროგრამება. მოდი დაპროგრამებას ნუ დავუძახებთ ამას. კარგ პალასაზე გავდივართ, აი ამ ინფორმაციებით, ხო? მაგალითად რწმენა არ აქვს ადამიანს და იმედი აქვს დაკარგული რაღაც საკითხის მიმართ. და ამ დროს ტაროში ამოდის კარგი რაღაცა ინფორმაცია, ხო? ამ ადამიანს ფრთები ესხმება სიხარულისგან. Და რითია ცუდი? ფრთები რო ესხმება სიხარულისგან, ეს იგი მისი მოტივაციაც იზრდება. მისი ხალისი იზრდება, მისი იმუნიტეტი ძლიერდება. შესანიშნავია კარგი ინფორმაციის გაგება, ძალიან კარგი რამეა და სასარგებლოც არის. ისე რომ ვინმე რო იტყვის რომ აი ტარო და რაღაცა, ტარო ერთგვარი ფსიქოლოგიური დამხმარეა, იცით? აი ფსიქოლოგიური დამხმარე. ფსიქოლოგი. აი ასე ვთქვათ, ფსიქოლოგია, ჩვენი ფსიქოლოგი. ჩვენი დამაწყნარებელი, ჩვენი დამაშოშმინებელი, ჩვენი გზამკვლევი და ასე შემდეგ. სასოწარკვეთილი ხართ, ფიქრობთ როგორ მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში, ვერ გადაგიწყვეტიათ. ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა არსებულ სიტუაციაში. შევეკითხოთ ოშოძენ დაროს, თქვენი სულიერი მდგომარეობა. როგორია? როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს სულიერ მდგომარეობას? ეს სულიერ მდგომარეობა, ხოლმე სულიერ მდგომარეობა ასეთია. თავს ვერ პატიობთ რაღაცა მცდარ ნაბიჯს. ნაბიჯი გადაგიდგავთ და სხვათა შორის ჭკუაც უსწავლებია ამ ერთგვარ განსაცდელს თქვენთვის. ეს იყო აუცილებელი გაკვეთილი თქვენთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ რომ ეს გაკვეთილი ქონოდათ, გავლილი თქვენ ხომ არ გადადგავდით ამ ნაბიჯს. ასე რომ სამყარომ ძალიან კარგად იცის თქვენ რაც გჭირდებათ. გამოგიგზავნათ აი ეს განსაცდელი. თქვენ გადადგით ნაბიჯი და ეხლა უკვე ნათლად ხედავთ, რომ თქვენ ეს ნაბიჯი არ უნდა გადაგედგათ. უკვე იწყება თქვენი გამოღვიძება. გამოღვიძება და თავიდან დაბადება. აი, ნახე, ამ არგანს ესეც ქვია. თავიდან დაბადება. და 10-იანი ციფრი, 10-იანი ახალი ციკლი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. და თამამად, ძალიან თამამად ამბობთ თქვენს პროტესტს. ხმამაღლა. ადრე თუ იყავით მორჩილი, ეხლა ნურასუკაცრავად
ეხლა აღარ ხართ ისეთი მორჩილი და თავს რო უხრიდით და ადამიანებს და რაღა დამთმობი რო იყავით. იცით რა არის? სხვათა შორის სახარებაში ვკითხულობდი ამას წინათ და ხშირად ვკითხულობ ხოლმე რაღაც ცოდვებში. ცოდვებში ესე ჩამონათვალია, ხო? Და ერთ-ერთ პუნქტზე მივედი. გულუბყვილობა შედის ცოდვათა რიცხვში. Ეს არის გულუბყვილობა. Ითვლება ცოდვად. Ანუ რისი თქმა მინდა? Სამყაროს უყვარს ზომიერება. Ზომიერება არ უნდა ჩაქთვალოთ ვიღაცამ რომ ბრიყვი ხართ, გესმით? Აი ზედმეტად ბრიყვობა ეს უკვე ცოდვაა. Იმიტომ რომ სამყარომ ჩვენ მოგცა იმდენი ჭკუა, იმდენი გონება რომ ჩვენ ჭკვიანურად უნდა გადავდგათ ესეთ ნაბიჯები. Მხედველობა, აზროვნება, სმენა, ორი ხელი, ორი ფეხი. Და რატო ვდგავთ მაინც ამ ნაბიჯებს? Რატო? Ჩვენ რომ სამყაროსთან ახლოს ყოფილიყავით, მაშინ სულეურ ნაბიჯებს არ გადავდგავდით. Ჩვენ უფრო მეტი ინტუიციური ხედვა გვექნებოდა. Მაგრამ თანამედროვე ადამიანი იქიდან გამომდინარე რომ სამყაროდან არის გათიშული და არის მის სამყაროს ხმა, მისი მინიშნებები, მისი სიგნალები, ასე ვთქვათ, როდის გვეუბნება რომ ეს არ უნდა გააკეთოთ. Აი, რასაც გვქონ ფარველი ანგელოზი. Ფარველი ანგელოზი გეუბნება თქვენ, რომ ეს ნაბიჯი არ გადადგათ, მაგრამ თქვენ მაინც დგავთ ამ ნაბიჯს, ხო? Აი, რა არის ეს, ხო? Რა არის? Ანუ ეს ის არის, რომ თქვენს გონებას ჯობნის თქვენი სხეულის ნება. Და გონება რისთვის გვაქვს მაშინ? Ამიტომ გონებას უნდა დავუმორჩილოთ ჩვენი სხეულის ნება. Აი, მაშინ იქნება სწორი ნაბიჯი გადადგმული. მეგობრულობა. იქიდან, აი, აქედან იწყება, ესე იგი, თავიდან დაბადება, როცა თქვენ უკვე გამოიღვიძებთ და რომ ხედავთ, რომ რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში ამ თქვენი სულელურ ნაბიჯის გადადგმის შედეგად. სულელური ნაბიჯის გადადგმის შედეგად, რაც მოხდა, ასე ვთქვათ, დაუახლოვდით სამყაროს. Აი, სწორედ აი ეს არის ეს ჩანაფიქრი აქ სამყაროს რომ განსაცდელს რომ გიგზავნით ხო მე გახსენდებათ სამყარო. Აბა ისე ხომ არ გახსენდებოდათ? თქვენ გაგახსენდათ სამყარო ღმერთი მაშინ როცა გაგიჭირდათ. Და ასეც მოხდა. თქვენ დაუახლოვდით სამყაროს, ეხლა უკვე ფიქრობთ, უღრმავდებით თქვენს თავს, საკუთარ თავის შეცნობას. Ურმავდებით საკუთარ გადაფასებებს ახდენთ რა მოხდა, როგორ მოხდა, რატო მოხდა ეს, რატო მოიქეცით ასე, არ იმან რატო გაგიკეთა და ასე და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ თქვენი სასოწარკვეთილების ბოლოს და ბოლოს როდის დააღწევთ თავს ამ სასოწარკვეთილებას, ხო? თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა ვნახოთ ახლა. Ახლა ნახეთ, ახლა უკიდურესობაში ნუ გადავარდებით. თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს. მაგრამ ცოტა არ იყოს სიმკაცრეც წამოიწევს წინაპლანზე. სიმკაცრე. Ახლა ნახეთ, ადრე თუ იყავით ძალიან ისეთი მობიერი, დამთმობი, დამყოლი, ახლა უკვე ხდებით რაღაც ცოტა გამკაცრებული, ცივი, უხეში. კარგინა, ზომიერება დაიკავეთ. ზომიერებას არაფერი არ სჯობს. Მოდით ახლა განაგზოთ ისევ დაროს შევეკითხოთ, ჩვეულებრივ დაროს. Რას გიმზადებთ მომავალი თქვენ? სასოწარკვეთილო ადამიანო, რომელიც ახლა მისმენთ მთელი გულისყურით და ელოდებით კარგ ინფორმაციას. განიმშვალეთ პოზიტიურად და ვნახოთ, აბა შევეკითხოთ დაროს, რას გიმზადებთ მომავალი თქვენ? Თქვენ რომელიც ასე გულნადგენი ხართ წარსულზე. Როგორც ხედავთ, თქვენს თვალწინ მოახდინე ტაროს აჩეხვა. აქ გამორიცხული იყო რამე არკანების დალაგება და ასე შემდეგ და ეხლა მიყურეთ ნახეთ.
თქვენთვის მომავალი რას გიმზადეთ ნახეთ. Ამას უყურეთ. Ამას შეხედეთ. Სიხარული, წარმატება, ბედნიერება, ღვთისმსახურება, მთავარანგელოზის ფრთებქვეშ ყოფნა. Da, agrete, ai rugurit, tot ai განვითარება, რაღაც აი, რაღაცა მწვერვალისკენ მიდიხართ, იცით, რაღაც აი ეს პირამიდას, აი ნახეთ, აი აქ არის პირამიდა. განვითარების გზას ადგეხართ და ეს კიდე გზა არის, ახლა ვისაც გზა აქვს ჩაფიქრებული და გზაზე უნდა წასვლა, ალბათ იმისთვის არის ეს ინფორმაცია, მაგრამ თუ გზა არ არის, მაშინ ეს ზოგადად ეს არგანი დაკავშირებულია წარმატებასთან. Ისეთი წარმატება, ისეთი თავბუდამხვევი წარმატება და თქვენ წარმოდგენილი ხართ აქ როგორც იმპერატრიცა. ვისაც შვილის სკოლა უნდა იმას ეღოლება შვილი და გახდება დედა. ხოლო მამაკაცებისთვის გეტყოდით მამაკაცებო რომ თქვენ გადალახეთ ძიმე პერიოდი და ეხლა უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში წარმატების პერიოდი, როცა თქვენ იქნებით კმაყოფილი. როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე საქმიანობაშიც, იმიტომ რომ ეს სამივე არკანი არის ერთმანეთზე უკეთესი. Და აქვე გეტყოდით რჩევას, ტაროს რჩევას, რომ დაითვალისწინეთ, რომ ზომიერება საჭირო ყველაფერში. Არც ზედმეტი სიყვარული, არც ზედმეტი რისხვა, არც ზედმეტი შურისძიება, ზომიერება დაიჭირეთ ყველაფერში. შურისძიება ისედაც გამორიცხულია, არც ისე და არც ასე არ გვინდა შურისძიება, არც ბოღმა. Მიუტევეთ ადამიანებს, ვისაც ცუდი გაუკეთებია თქვენთვის და მოგეტევებათ თქვენ. ეს ნათქვამია კიდევაც მამაო ჩვენოს ლოცვაში. მიუტევეთ და მოგეტევებათ. იცით, როგორ სიმშვიდეს იგრძნობთ, როცა ყოველი განრისხების დროს, ყოველი წყენის დროს თქვენ იტყვით ამ სიტყვებს: ღმერთო, შეუნდე, ან ღმერთო, შემინდე. ღმერთმა ინებოს ეს სიტყვები, ან მამაო ჩვენოს ლოცვა წარმოთქვით. Da, სიმშვიდე მოგივათ აი მყისიერად. Ხო, აი მოკლედ აი ესეთი სამი არგანი ამოვიდა თქვენთვის. Და იმედია რომ თქვენს სასოწარკვეთილებას ასე ვთქვათ, სასოწარკვეთილებას რომელიც მოყვებათ წარსულიდან. Აი ამ საუბრის მერე აი ეს არგანები გაფანტავს. Რა შეიძლება ახლა არგანების პროგრამას დასკრინეთ ეს სამი არგანი. დასკრინეთ და შეინახეთ რა შეიძლება სადღაც კუნჯულში მიკუნჯეთ, ან კომპიუტერის რომელიმე ფოლდერში დამალეთ სადღაც შიგნით სიღრმეში, ვინჩესტერის რომელიღაც ფოლდერში, ან მობილურში, ისე რომ თქვენც კი ვერ ნახოთ და ეს პროგრამა იმუშავებს თქვენი ბედნიერებისთვის. როგორც თილისმა ისე გექნებათ. ეს თქვენთვის არის, ვინც ახლა მიყურებს. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ თქვენ. ნამდვილად მოიგეთ ვინც მიყურეთ, იმიტომ რომ თქვენ არ გამოგხსნათ ეს ინფორმაცია, ეს პროგრამა, ეს წარმატებული სამი არგანი, თქვენი ბედნიერების არგანი. ღმერთმა მართლაც ბედნიერად დაასრულოს ეს და იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენი ბედნიერებისთვის. მადლობთ რომ მიყურეთ და ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, დაროსთვის, თქვენთვის და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად დაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით რა შეკითხვაც გაქვთ ტაროსთან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე სანთელით ჩაიწვა. კარგად იმავთ.